ეს ჩემი საწარმოა. შევძელი და შევისრულე ოცნება, წელშიაც გავიმართე. როგორ? ერთხელ ბაღში ვმუშაობდი. ვთვალი იმ მიტოვებულ შენობას მომყარე, რომელიც ჩემი ეზოდან კარგად ჩანდა. ვუყურებდი და ვოცნებობდი. ეს რომ ჩემი იყოს, გავხსნიდი პატარა ჩირის საწარმოს. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს შეუძლებელია? სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მეშვეობით თქვენ სოფლიდან გაუსვლელად შეძლებთ შეიძინოთ აი ეს შენობა და აქციოთ იმ საწარმოდ, რომელზეც თქვენ ოცნებობთ. თქვენთვის სასურველ ქონებაზე გამოცხადდება ელექტრონული აუქციონი და მაშინ მონაწილეობის მიღებას სახლიდან გაუსვლელად ინტერნეტით შეძლებთ. აუქციონის გამოცხადების შემდეგ ეწვიე ვებგვერდს www.nasp.gov.g. მიმდინარე აუქციონებში იპოვე სასურველი ქონება და მიიღე მონაწილეობა. ქონების მიღება გარკვეული პირობებით შესაძლებელია პროგრამის ფარგლებში აწარმოე საქართველოში. შეიძინე სახელმწიფო ქონება, აშენე მომავალი.